გამარჯობა. გამარჯობა. ვინ ხართ? აკაკი კრუიშვილი, ხაშურიდან. აკაკი, რა უნდა გააკეთო, რასაც მე უყურებ, რაღაც არც თუ ისე მსუბუქი ნომერი გველოდება წინ. არა, მსუბუქი ნომერი ნამდვილად არ არის. შევეცდები, რომ ეს ყველაფერი აქ რაც არის, ყველაფერი უნდა გავანადგურო. აუი! მეცხრე. ვინ გულ შემატკივრობს ამ განადგურებაში? თელი ხაშური, ჩემთან არის დარბაზი, ჩემთან არის ყველა, ჩემთან არის. ჯიგარი მიგიჩანა, ზერა. ნუ თელი ხაშური თუ შენთან არის, მაშინ დავიწყოთ განადგურებამ. კარგი, დიდი მადლობა ჩემი ასისტენტები და მეხმარებიან. განადგურებაში? კი. აბა, ესე იგი მარტო თქვენ არ ანადგურებთ. მიდი აბა, აკაკი არ შემასწინა. რა ორა წერია? რა წერიათ ასისტენტე? დირბულიჩი. ეცახელიჩი. რატო დირბულა გაქვს სახში, კარგი? დირბიდან წარმოშობი, დირბულაც მიყვარს. გიყვარს ხო? მეც მიყვარს ძალიან. დირბულა რა არის? ძალიან მაგარი ღვინოა დირბულა. ღვინო? სადაური ღვინოა? ქართლის. წითელი ღვინოა. მართლა? მიდი დირბულიჩი. თავის ამსხრევს მეთლას. ჯერ აი მით უნდა გადაიყვანო ეს მეორე ტურში, აი თუ გაატეკა თავი. რა ამხელა რაღაცებს დაათრევენ კაცო. აი გაკეთდეს დედიკო. ეხა ესეც უნდა ჩა. დინაცალი გედა, დიდი. იყოს გავიგეს, გავიგეს. დავით როევას გატეხავს, დავითა. კაბეცა მუშიტო გაწავსენ. ახლა უსმებდა დააჭეთო თავი. ქალებმა ვერ გაუძლეს ამ სისასტიკეს. არა გეხვეწებით რა. აი ლუსვა, ლუსვა საკარები იყო, უბრალოდ ლუსვა. აი ნიკა თანცა. ბავამდე უყურებ. დერიდე. კარგი. გამი. აპა! იქით და. გაგი. აჰა. გაგი. რა პრობლემაა ეს უკვე ბაჭო? დეხვეწებით, ნუ არ შემიძლია. დაჭები, ცისხლი მოგდის. დავაი, არ მაინდებს დაახტები. მაინდე! წარა. დაჭები, ცო, ცო, დაჭები. დაჭები. წარა, წარა, ისაა. არ გინდა ბიჭო? დააჩერეთ ნომერი. არ მინდა ეს რაღაცა რა.